მოგესალმებით, ილიაონის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულება წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ადამიანის უფლებათა ქრონიკები, რომლის მეოთხე პოდკასტშიც სტუმარი გვყავს კაპიტანინა დოლიძე, რომელიც არის ისვეთის აღმასრულებელი დირექტორი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სამართლიანი არჩევნების როლზე ევროინტეგრაციის პროცესში. 2023 წლის 14 დეკემბერს საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული და საქართველოს მიენიჭა ევროკავშირის კანდიდატის წევრობის სტატუსი. შესაბამისად, ჩვენ ამ ეტაპისთვის შესაძლებელი გვაქვს ხრა დათქმა, რომელთაგან ერთ-ერთი სწორედ სამართლიანი არჩევნების ჩატარებას შეეხება და სწორედ ამაზე ვიმსჯელებთ დღეს. პირველ რიგში რომ განგვიმარტოთ, რას გულისხმობს სამართლიანი არჩევნები და რა პრინციპებს უნდა ეფუძნებოდეს ის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და იმისაც, რომ ამ საკითხს უთმობთ თქვენს პოდკასტს, იმიტომ რომ ნამდვილად ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ევროინტეგრაციის პროცესში და პირველ რიგში მეც მინდა რომ ყოველს მიულოცეს კანდიდატის სტატუსი, რომელიც საქართველოს მიენიჭა და ახლა ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ წავალ და როგორ უფრო მალე გადავდგამთ შემდეგ ნაბიჯ ევროინტეგრაციის გზაზე. ეს ხა ნაბიჯი თითოეული მათგანი არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის და მე რა თქმა უნდა მისაც რომ ევროკავშირის უკვე მოლაპარაკებების ნაწილზე გადავიდეთ ევროკავშირის წევრობისთვის და ერთ-ერთი როგორც თქვენ ძანეთ არის თავისუფალი სამართლიანი და კონკურენტული არჩევნების ჩატარების პირობა. Ну раз ნიშნავს ხო თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, ეს არის ისეთი არჩევნები, დემოკრატიული ხარისხით ჩატარებული არჩევნები, როდესაც ერთის მხრივ ამომრჩეველი იქნება თავისუფალი, ყოველგვარი ზეწოლისგან, მუქარისგან და მისი ნება იქნება თავისუფლად გამოვლენილი, ფარული კენჭისყრით, ეს არის ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი მიმართულება და მეორე მხრივ ის რომ პოლიტიკურ პარტიებს ექნებათ თანასწორი გარემო იმისაც რომ საარჩევნო კამპანია აწარმოონ. და ზოგადად არ იქნება ვთქვათ ისეთი ფაქტები, რომელიც სხვა დროს არჩევნებზე გვინახავს მუქარა, ზეწოლა, დაშინება თუ ასე შემდეგ. ანუ ჯამში რომ შევაჯამოთ დემოკრატიული სტანდარტების ჩატარდება არჩევნები, როდესაც ყველა მხარის იქნება ეს ამომრჩეველი თუ პოლიტიკური აქტორები, მათი უფლებები იქნება დაცული, რეალიზებული და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამომრჩეველს ჰქონდეს ვთქვათ ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა, როდესაც პოლიტიკური პარტიები მათ შესთავაზებენ იმ საკითხებზე დიალოგს და მსჯელობას, რაც ამომრჩევლისთვის არის საჭირო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თავისუფალი სამართლიანი და კონკურენტული არჩევნების ჩატარებისთვის და ახლა ევროკავშირი ალბათ ყველაზე მეტად დააკვირდება საქართველოში მიმდინარე არჩევნებს, იმიტომ რომ პირველად ტარდება უკვე სტატუსის ქვეშ და თუ კი აქამდე აკვირდებოდა რა თქმა უნდა და ეუთოდირის მისიებით ჩამოდიოდა, ახლა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება მათთვის ეს დაკვირვება, იმიტომ რომ არაერთხელ ითქვა რომ სწორედ ეს არჩევნების ჩატარების ხარისხი ძალიან მნიშვნელოვნად გადაწყვეტს როგორ გაგრძელდება ეს პროცესი და რამდენად დაჩქარებული იქნება ჩვენი წინსვლა ევროინტეგრაციაზე. ამიტომ თითოეული მოქალაქის როლია ამ შემთხვევაში, რომ თავისი წვლილი შეიტანოს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებაში, მათ შორის ჩვენზე სამოქალაქო საზოგადოებაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული, რომ დავაკვირდეთ ამ პროცესებს და თუ კი სადმე ვხედავთ ხარვეზებს ამ პრობლემებს, ამის აღმოფხვრაზე ვიზრუნოთ და რა თქმა უნდა, მთავარი არის პოლიტიკურ აქტორებზე, მათ შორის ხელისუფლებაზე არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, როგორ ჩაატარებს ამ არჩევნებს და საარჩევნო ადმინისტრაციაც არის ერთ-ერთი განსაზღვრული რა თქმა უნდა. კი ბატონო, უფრო დეტალურად რომ ვიმსჯელოთ, ცხრა დათქმიდან არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები ძირითადად მეოთხე დათქმაში არის ფოკუსირებული და რომ გაგვიმარტოთ, რას მოიაზრებს მეოთხე დათქმა და შინაარსობრივად რა იგულისხმება მასში. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამის ახსნა საზოგადოებასთვის, საზოგადოებისთვის, რას ნიშნავს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, იმიტომ რომ ეს ტერმინი ძალიან ბევრჯერ გვსმენია, მაგრამ შინაარსობრივად რას ნიშნავს, ხო? ძალიან სწორია თუ საზოგადოებას აღვხსნით, რომ არჩევნები არ არის მხოლოდ არჩევნების დღე. ეს არის წინასაარჩევნო პერიოდი, არჩევნების დღე და არჩევნების შემდგომი პერიოდი და როდესაც ჩვენ საუბრობთ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებზე, ეს გულისხმობს, რომ ეს სამივე პერიოდი უნდა წარიმართოს დემოკრატიული სტანდარტით. და რას ნიშნავს თავისუფალი და სამართლიანი წინასაარჩევნო პერიოდში მაგალითად, ხო? არ მოხდეს ადმინისტრაციული რესურსი, რაც ვიცით რა არის, ხო, ადმინისტრაციული რესურსი, საჯარო სამსახურები, სახელმწიფო უწყებები, ბიუჯეტი და ასე შემდეგ, არ მოხდეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება მაგალითად მართველი პარტიის სასარგებლოდ. ეს გვინახავს ჩვენ არაერთხელ, როდესაც მართველი პარტია ცდილობს, ვთქვათ, ის ადმინისტრაციული რესურსი, რაც არის, ის გამოიყენოს სათავისოს და არ არსებობს ხოლმე ზღვარი მართველ პარტიასა
და ხელისუფლებას შორის. ანუ ხალხს რა აღვხსნათ, ხელისუფლების მოვალეობა არ თქმა უნდა სხვადასხვა ღონისძიებების გატარება, სხვადასხვა პროექტების წარმართვა, მაგრამ ეს არ უნდა წარმოჩინდეს ის, რომ ამას ერთ-ერთი პარტია აკეთებს. ეს არის ხელისუფლების მოვალეობა. ანუ პირველი ეს არის, რომ არსებობდეს ზღვარი პარტიასა და ხელისუფლებას შორის. მეორე რა არის წინა საარჩევნო პერიოდში მნიშვნელოვანი ადრეც აღნიშნე, ამომრჩეველს ჰქონდეს თავისუფალი ნების გამოხატვის შესაძლებლობა, როდესაც მას ზეწოლას არავინ არ მოახდენს. ჩვენ გვინახავს, რომ პარტიის კოორდინატორები დადიან თუ რაღაცა წარმომადგენლები და ცდილობენ ინფორმაციის შეგროვებას, ვინ ვის აძლევს ხმას და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ერთის ხუ შესაძლებლობა პარტია თავის კამპანიას აწარმოებდეს და კარდაკარ, მაგრამ ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, რომ ის არის აბსოლუტურად თავისუფალი თავის არჩევანში და არავის არ აქვს უფლება იძულებით მოახვიოს მას თავის არჩევანის გაკეთება. ამიტომ თავისუფლების კონტექსტში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მაგალითად არ მოხდეს დაშინება, რომ თუ კი საჯარო სამსახურში მუშაობ, ამ კონკრეტულ პარტიას უნდა მისცე ხმა, ან თუ კი სოციალურ დახმარებას იღებ, თუ მაგალითად რომელიმე პარტიას არ მისცემ ხმას, მოგეხსნება და ასე შემდეგ. ანუ პოლიტიკური ნიშნის დისკრიმინაცია არ უნდა ხდებოდეს ამორჩეული, ვისაც უნდა მას მისცემს ხმას თავისი ინტერესის იდეოლოგიის მიხედვით და აქ უნდა იყოს ის თავისუფალი. შემდეგ რა არის მნიშვნელოვანი, ხო, კიდე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებისთვის პოლიტიკურ პარტიებს ქონდეთ თანაბარი ხელმისაწვდომობა კამპანიის დროს და მათ შორის მედიებში იყოს დებატები საკითხებზე, რომელიც საარჩევნო პროცესებს ეხება და ამომრჩეველს ქონდეს შესაძლებლობა, რომ ყველა მხარეს მოусმინოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთი, რასაც ხაზი უნდა გავუსვათ, სახელმწიფო უწყებები არ უნდა იყვნენ დამოუკიდებლები და არ უნდა ხდებოდეს სახელმწიფო უწყებების ჩართულობა მაგალითად მართველი პარტიის სასარგებლოდ. აქ იგულისხმება, ვთქვათ, მარცხაჯულება, სასამართლო, აქ იგულისხმება სხვადასხვა სამინისტროები. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცესკო იყოს დამოუკიდებელი, იმიტომ რომ თუ კი სახელმწიფო უწყებები არ იქნებიან დამოუკიდებლები, ეს რა თქმა უნდა დააზიანებს და აბერ იქნება თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო გარემო. და ბოლოს, თუ კი სადმე პრობლემები იქნება, იქნება ეს ჩვენგან მოპოვებული სამოქალაქო საზოგადოებისგან, ვთქვათ, პოლიტიკური პარტიებისგან თუ რიგითი ამომრჩევლისგან, სახელმწიფო უწყებებმა უნდა მოახდინონ მასზე დროული და ეფექტური რეაგირება. საჭიროა გამოძიება, დროული გამოძიება, საჭიროა დასჯა ადამიანების, ესეც დროულად უნდა მოხდეს. აი ეს ყველაფერი მოგვცემს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს ჩვენ წინა საარჩევნო პერიოდში. რა თქმა უნდა, არჩევნების დღეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება უშუალოდ უბნებზეც, როგორი თავისუფალი გარემო იქნება, ხომ არ მოხდება, რომ იქ მიმდებარე ტერიტორიებზე ადამიანებს გააკონტროლებენ, ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ჩვენ გვექნება წელს არჩევნები ელექტრონული ტექნოლოგიების საშუალებით, რაც არის სიახლე, და ამასთან დაკავშირებით საზოგადოების დეტალური და ბოლომდე ინფორმირება იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი ასე. მადლობა. ჩემი შემდეგი შეკითხვა მიემართება ეუთელო დირისა და ვენცის კომისიის რეკომენდაციებს. მოკედროა გვიხსნათ, რა მოიაზრება მათში და ზოგადად რა მნიშვნელობის არის ის ევროინტეგრაციის პროცესში, ანუ რა როლი აქვს ამ რეკომენდაციის შესრულებას? კი ბატონო, ზოგადად როდესაც საკანონმდებლო ცვლილებები ხორციელდება ხოლმე, ძალიან კარგი პრაქტიკა არის, თუ კი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების რჩევებს გავითვალისწინებთ და არჩევნების მიმართულებით, რა თქმა უნდა, შეუფასებელია ეუთელო დირის და ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ხოლმე. ამიტომ ძალიან ხშირად ხდება გაგზავნა მათთან, რომ მათ თავის შეფასებები და რეკომენდაციები მოგცენ და შემდეგ ჩვენ ეს გავითვალისწინოთ. საქართველოს ამის დიდი ხნის პრაქტიკა აქვს. და ბოლოს გაგზავნილ ცვლილებებთან დაკავშირებით ჩვენ დეკემბერში მივიღეთ მათგან პასუხი და სხვათა შორის რა არის მნიშვნელოვანი აქაც. ეუთოდინმა გვითხრა და ვენეციის კომისიამ ერთობლივი დასკვნა იყო, რომ ძალიან ხშირად ცვლით საარჩევნო კოდექსს, რაც არ არის კარგი სტანდარტი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყოველი არჩევნების წინ რაღაცა სხვადასხვა ცვლილებები ხორციელდება. ეუთოდირი ამბობს, რომ კარგი პრაქტიკა არის, რომ ერთხელ გაკეთდეს სრულყოფილი ყოვლისმომცველი საარჩევნო რეფორმა გაცილებით ადრე არჩევნებამდე და მერე ესე ყოველწლას არ ცვალოთ. ეუთოდირი გეუბნება კარგი საარჩევნო კოდექსის შექმნელი არა კონკრეტული პოლიტიკური კონტექსტისთვის, არამედ ქვეყნისთვის და ამორჩევნისთვის რა არის კარგი და მერე ამას მიყევი და ეს განახორციელეს სულის კვეთებით, რაც აქ წერია. და ბოლოს მთავარი რეკომენდაცია, რაც იყო ეუთოდირის და ვენეციის კომისიის, ის იყო საარჩევნო ადმინისტრაციის კონკრეტულად ცესკოს დაკომპლექტებასთან დაკავშირებით. ჩვენთან მუდმივად არის ამაზე საუბარი და ეს საუბარი, რა თქმა უნდა, უსაფუძვლო არ არის, ეჭვები არსებობს ხოლმე, ხო, რომ ცესკოს დამოუკიდებლობა არის რაღაცა სულ პრობლემური, იმიტომ რომ დაკომპლექტების წესი არ გაძლევს საშუალებას, რომ ბალანსი აბსოლუტურად დაცული იყოს. ამიტომ ბოლო რეკომენდაციაც იყო, რომ მოდი პროფესიული წევრები, მათ შორის თავმჯდომარე და წევრები,
აირჩიეს საქართველოს პარლამენტის მაღალმა კვორუმმა, 2/3-მა, იმისაც, რომ ყველა პარტიიდან იყოს მხარდაჭერა, ვისაც აირჩევენ და შემდეგ ცესკოს მიმართულება გაიზარდოს. ეს იყო მთავარი რეკომენდაცია, რომ ცესკოს მიმართ იყოს ნდობა მაღალი და შესაბამისად უკვე არჩევნების მიმართულებაც უქმდებოდა მაღალი. სამწუხაროდ ამის გათვალისწინება არ მოხდა, სწორედ გუშინ ამ დღეებში, ესე ვთქვათ, განხორციელდა ცვლილებები, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტის ვეტო იქნა დაძლეული და საპარლამენტო უმრავლესობამ ამ შემთხვევაში არ გაითვალისწინა ეთოდირის ვენეციის კომისიის რეკომენდაციები და დატოვა შესაძლებლობა, რომ მხოლოდ ერთმა პარტიამ უბრალო უმრავლესობით აირჩიოს ცესკოს თავმჯდომარე და წევრები. ეს, რა თქმა უნდა, არ არის კარგი პრაქტიკა, როდესაც არ ვითვალისწინებთ ეთოდირის და ვენეციის კომისიის რჩევას, იმიტომ რომ ესენი არის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, მეგობრები და მათი რჩევა ყოველთვის მიმართულია უკეთესი საარჩევნო გარემოს შექმნისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება თუ გავითვალისწინებთ მომავალში და ზოგადად, როგორც გითხარით, აი ეს სრულყოფილი და ყოველთვის მომცველ რეფორმას ერთხელ და სამუდამოდ გავაკეთებთ, ყველა არსებული პრობლემის ანალიზზე დაფუძნებით, კარგ საერთაშორისო პრაქტიკაზე დაფუძნებით, რომ ქონდეს კარგი საარჩევნო კოდექსი, კარგი საარჩევნო კანონმდებლობა, რომელიც ამორჩევნის ინტერესს გაითვალისწინებს პირველ რიგში. ჩვენ ვიცით, რომ ეს არჩევნები რამდენიმე მიზეზის გამო არის მნიშვნელოვანი. პირველი ვთქვით, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ და ამიტომ მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველად ტარდება სრულად პროპორციული არჩევნები საქართველოში, რაც აძლევს შესაძლებლობას ამორჩევნებს, რომ უფრო მეტად ყავდეს თავისი წარმომადგენლობა საქართველოს პარლამენტში და ამიტომ არის მნიშვნელოვანი. და მესამე ეს არის ის, რომ როგორც აღნიშნეთ, პირველად ტარდება ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით, რაც არის სიახლე და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენება სწორად გაიგოს საქართველოს ამორჩეველმა. ამიტომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, რა თქმა უნდა, საარჩევნო ადმინისტრაციას, საარჩევნო ადმინისტრაციის დამოუკიდებლობას და მის მუშაობას. და როდესაც საარჩევნო ადმინისტრაციას გულისხმობთ, ეს არ არის მხოლოდ ცესკო, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ იმუშავებს საარჩევნო ოლქები და, რა თქმა უნდა, საარჩევნო უბნები, საუბნო საარჩევნო კომისიები და მათი დაკომპლექტება, რომ იყოს ისინიც დამოუკიდებელი, იმუშაონ ამორჩევლის ინტერესის, ასე ვთქვათ, დასაკმაყოფილება, ეს, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ ენიჭება ამხელა მნიშვნელობა საარჩევნო ადმინისტრაციის დამოუკიდებლობას, რომ მათთვის ამოსავალი წერტილი იყოს არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის, ვთქვათ, ინტერესის გატარება, არამედ საქართველოს ამორჩევლის ინტერესის გატარებაც. საარჩევნო პერიოდში ასევე ამორჩევლისთვის უნდა მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რომ მოქალაქეები საქართველოში რეგისტრაციის ადგილის მიხედვით იღებენ მონაწილეობას, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სადაც ვართ დარეგისტრირებული, მისამართზე დაახლოებით იმ ტერიტორიაზე იხსნება ჩვენი უბანი და ამის გადამოწმება ძალიან მარტივად არის შესაძლებელი ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე. თუმცა ამორჩეველმა ასევე უნდა იცოდეს, რომ თუკი ისინი აღარ ცხოვრობენ თავიანთი რეგისტრაციის ადგილის მიხედვით და შეიცვალეს მისამართები იუსტიციის სამინისტროს, ასე ვთქვათ, შესაბამის უწყებებში, შესაძლებელია უკვე რეგისტრაციის ცვლილება ახალ მისამართზე. ამისთვის არსებობს სპეციალური წესები და ესეც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ხმა რომ არ დავკარგოთ, თუკი ერთი ქალაქიდან ვართ, მაგრამ უკვე ცხოვრობ სხვა ქალაქში, გადაწერაც არის შესაძლებელი, რომ თითოეული ადამიანის ხმა არის მნიშვნელოვანი და არ დაიკარგოს. კი ბატონო, და ჩემ ბოლო კითხვა შეეხება ზოგადად ამორჩევლის როლს, ერთი ადამიანის როგორც ამორჩევლის როლს და მისი ხმის როლს ევროინტეგრაციის პროცესში, ერთ ადამიანს და მის ხმას რა შეუძლია შეცვალოს ამ პროცესში. კი ბატონო, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რაც არ უნდა კანონმდებლობა იყოს, ან რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მცდელობა იყოს არჩევნებში ჩარევის თუ მანიპულაციის, ამორჩეველი წყვეტს საბოლოოდ ყველაფერს და რაც უფრო მეტად არის ამორჩეველი მონდომებული, რომ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში და რაც უფრო მეტად არის გათვითცნობიერებული თავის უფლებებში ამორჩეველი, მით უფრო ნაკლებია შანსი აიყო ყოველგვარ რაღაცა მანიპულაციის თუ ჩარევის, ხო? რა არის საარჩევნო პრინციპები დღეს საერთაშორისო და საქართველოში მოქმედი? საყოველთაობის პრინციპი, ხო? ასევე თანასწორობის პრინციპი, არჩევნები უნდა იყოს პირდაპირი, გამჭვირვალე და აი ამ პრინციპებს თუ გავითვალისწინებთ, მთავარი როლი ეკისრება ერთ ამორჩეველს და ჩვენ ხშირად ქონია ისტორიაში შემთხვევა, როდესაც ერთ ხმასაც გადაუწყვეტია, ასე ვთქვათ, არჩევნების ბედი. ამიტომ პირველში ამორჩეველმა უნდა გაითავისოს, რომ ის არის ამ ქვეყნის მოქალაქე და მოქალაქეობა ნიშნავს როგორც უფლებებს, ასევე პასუხისმგებლობას, ხო? ცხადია, თუკი ჩვენ გვინდა კარგი სახელმწიფო ავაშენოთ, ხოლო სხვას არ უნდა უყუროთ, ჩვენი როლი რა არის ამაში, ეს უნდა გავითავისოთ და მართლა 4 წელიწადში ერთხელ გვაქვს საპარლამენტო არჩევნები და ნამდვილად უნდა გადავდოთ ეს ერთი დღე, რომ როგორმე საარჩევნო უბანთან მივიდეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.
მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს არის პასუხისგებლობა მათ შორის და არა მხოლოდ უფლება, რომ ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა ჩვენი ქვეყნის მართვაგამგეობაში, რაც არის დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი. არჩევნები არის პირდაპირ გამოხატულება დემოკრატიის, რომ ხალხი მართავს, ხო, მივდივართ. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხშირად ასევე გვხსენია, რომ ვთქვათ, ახალგაზრდები არ დადიან არჩევნებში ან ნაკლებად დაინტერესებთ. ესეც ასე პირდაპირ რიცხვებით ალბათ ვერ დავთვლით, იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი სტატისტიკა, დადიან თუ არა, თუმცა ჩვენ გვინახავს არაერთხელ ახალგაზრდების მონაწილეობა სხვადასხვა პოლიტიკურ პროცესებში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენ პირიქით მოუწოდებთ ახალგაზრდებს, რომ ჩაერთონ, იმიტომ რომ რეალურად ნახეთ, როგორ არის, რაც უფრო მეტად ჩაერთვები პოლიტიკურ პროცესებში, პოლიტიკური არ ნიშნავს პარტიულ პროცესს, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნიშნავს თქვათ რაღაცას, გინდა რომ კარგი განათლება ქონდეს და იყოს განათლების სისტემა, გინდა რომ კარგი ეკონომიკური კეთილდღეობა იყოს, სხვადასხვა სოციალური პროგრამები, რაც უფრო მეტად ჩაერთვები ამ პროცესებში, პოლიტიკური პარტიებიც ხელისუფლებაც იძულებული იქნება მეტად, ასე ვთქვათ, დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნა. ამიტომ აქტიურ მოქალაქეზეა რეალურად როგორი იქნება ქვეყანა მომავალში და ეს პირველ რიგში არჩევნების დროს აისახება. ასევე გვსმენია ხშირად, რომ ვიცით რა, არ მომწონს არავინ და არჩევანი არ მაქვს. რაც შეიძლება ობიექტურიც იყოს რაღაცა პოლიტიკურ პარტიებს, შეიძლება არ ქონდეთ ისეთი ხედვა, რომელიც კონკრეტული ჯგუფებისთვის იყოს საინტერესო, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებში მონაწილეობა და რაღაც გადაწყვეტილების მიღება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ყველაფერი არ მოგწონდეს რომელიმე პარტიის და იყოს, მაგრამ პირიქით უნდა მიიღო მონაწილეობა და იმავე პარტიას, ვინც მოგწონს, მოსთხოვო, რომ უკეთესი საარჩევნო პროგრამა ქონდეს, საარჩევნო ხედვა ქონდეს, იმიტომ რომ არჩევანი არ არის ადვილი ნამდვილად, ჩვენს წინაპრებსაც მაგალითად არ ქონდათ დიდი არჩევანი, მაგრამ ყოველთვის აკეთებდნენ. ამიტომ ესეც არის ერთგვარი პასუხისმგებლობა ჩვენი და ბოლოს კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ევროინტეგრაცია ამ ქვეყანას სტატუსი მოუტანა ქართულმა ხალხმა. ეს ევროპელებმაც არაერთხელ თქვეს, რომ მიუხედავად რაღაცა პრობლემებისა, რომელიც გასულ წელსაც ვნახეთ და ნამდვილად არ შესრულებულა ეს რეკომენდაციები, ისეთი სულისკვეთებით 12, რომელიც ევროკავშირმა განგვისაზღვრა, თავად თქვენს სამი შესრულდა მხოლოდო, მაგრამ სწორედ ქართველი ხალხის აი ეს სურვილი, ქართველი ხალხის ერთგულება, როდესაც დაინახეს დემოკრატიისათვის და ევროინტეგრაციისთვის, ამან მოუტანა ქვეყანას რეალურად ევროინტეგრაციის ეს შემდეგი ეტაპი და მე დარწმუნებული ვარ, რომ თუკი ბევრი ადამიანი ჩაერთვება საარჩევნო პროცესში თავისუფლებების დაცვისთვის, თუკი ბევრი ადამიანი მივა არჩევნებზე, ეს არჩევნები იქნება უკეთესი. ეს არჩევნები ჩვენ უნდა დავინახოთ შესაძლებლობად, რომ თუკი კარგად ჩავატარებ, თუკი ჩვენ ხალხი მომინდომეთ, თორე პარტიები შესაძლოა შეეცადო, რომ იყოს თქვა სხვადასხვა პრობლემები, იგივე მართულ პარტია შეიძლება ქონდეს თქვა სურვილი, რომ ხელისუფლებაში შენარჩუნების გამო რაღაც სხვადასხვა ხმედებები გადადგას, რომელიც თქვა არ იყოს ისეთი კარგი, ან სხვა პარტიებს არ ვიცი. ამ მრჩეველმა უნდა უზრუნველყოს, რომ ეს არჩევნები იქნება კარგი და შესაძლებლობად უნდა გამოვიყენოთ შემდეგი წისვლისთვის ევროინტეგრაციის გზაზე. თუკი თქვა ხელისუფლება ისე არაკეთებს, ან სხვა პარტიები ისე არაკეთებს, ამ შემთხვევაში ერთვება უკვე მოქალაქეები თავისი პასუხისმგებლობით, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. და იმედი მაქვს, რომ საქართველოს მოქალაქეები ამ მრჩევლებში მიიღებენ მონაწილეობას და ეს არჩევნები იქნება შემდგომი ეტაპი ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე. მე შემოგერთებით ამ სურვილებში. დიდი მადლობა, რომ შევაჯამოთ დღეს ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა როლი აქვს სამართლიან არჩევნებს ევროინტეგრაციის პროცესში, მათ შორის რას მოიცავს მეოთხე დათქმა, ასევე რას გულისხმობს ეუთოოდრისა თუ ვენციის კომისიის რეკომენდაციები და რატომ არის მათი შესრულება ასეთი მნიშვნელოვანი ჩვენთვის, და ბოლოს თუ რა როლი აქვს თითოეულ ადამიანს, როგორც ამორჩეველს ამ ერთიან პროცესში. დიდი მადლობა, ნახვამდის.